საღამოშტობისა პირდაპირ ეთერშია მედია კავშირი ობიექტივი, მე ვარ ჟურნალისტი ნინო რატიშვილი და თქვენ უსვენთ უყურებთ გადაცემას საღამოს სტუდია. დღეს საინტერესო სტუმარი მყავს და ჩვენ ლუგარის ლაბორატორიის შესახებ ვისაუბრებთ. ჩვენი სტუმარია უკვე საქართველოში მცხოვრები, გამომძიებელი ჟურნალისტი, ეროვნებით ამერიკელი, ბატონი ჯეფრი სილვერმანი. საღამოშტობისა. Good evening. და ჩვენ დაგვეხმარება საუბარში სვეტლანა კირაკოსიანი მთარგმნელი და დიდი მადლობა რომ მოიცალეთ ჩვენთვის. სვეტა, ეხლა უკვე თქვენს იმედზე ვართ რომ ვისაუბროთ და გავაგებინოთ ჩვენს მაყურებელს თუ რა ხდება სინამდვილეში ლუგაროს ლაბორატორიასთან დაკავშირებით. კითხეთ ბატონ ჯეფრი, ჩვენ დიდი ხანია ვიცნობთ ერთმანეთს, ერთხელ გადამარჩინა კიდეც რუხში არჩევნების დროს და ისე რომ დიდი ხანია ის იბრძვის საქართველოში სიმართლის მხარეს. სასიამოვნოა და რამე და მომეც საშუალება ეხა მადლობა გადაუხადო საჯაროდ იმ საღამოს გამო. სხვათა შორის მაშინ ნიკობა დავითაშვილიც იყო, მოკლედ ძალიან ცუდად მოგვექცნენ მაშინ, მაგრამ გასიზავთ. ეს ჩვენი უახლოესი ისტორიაა და ეს ყველაფერი სააკაშვილის ნაციონალური მოძრაობის დამქაშები ამ ყველაფერს აკეთებდნენ და ჩადიოდნენ, ისინი ახლაც ესე აგრესიულად აქტიურობენ. სვეტა, რა ხდება ლუგართან დაკავშირებით? ჯერ ერთი ბევრმა არ იცის საქართველოში ან არ ახსოვს რომ ეს ლუგარი არ არის მხოლოდ სააკაშვილის დამსახურება და პირველი ხელმოწერა აი ამ ხელშეკრულებაზე შევარდნაძესია სწორედ. აი კითხეთ თუ შეიძლება. The first question is what is going on with the Lugar laboratory? Not many people know that the agreement about this laboratory started even before Saakashvili during Shevardnadze period, and Saakashvili only implemented this agreement. So please tell us about it. Which year it was? Okay. Was it 2003, 2004, right before Shevardnadze's period. At the end of Shevardnadze's period, the U.S. Navy, under a program called this Defense Threat Reduction Agency, ანუ ამერიკის სახელმწიფოს მხრიდან Defense Threat Prevention Agencies ანუ ამ სააგენტოს მხრიდან მოხდა ამისი or biological weapons prevention program is another name for it. ანუ ამის მეორე სახელწოდება არის ბიოლოგიური იარაღის პრევენციის პროგრამა. And Georgia was one of the centers of academic scientific research for the Soviet Union's biological weapons programs. და საქართველო იყო ერთ-ერთი ანუ კვლევითი სამეცნიერო კვლევითი ანუ ცენტრი საბჭოთა კავშირის შემდგომ აი ბიოლოგიური იარაღის გამოკვლევის კუთხით. And near the airport it was a repository of the viruses and bacteria that was part of the research program from the period of the Soviet Union. საბჭოთა კავშირის დროს აეროპორტთან ახლოს იყო პატარა კვლევითი ცენტრი, რომელიც იკვლევდა ამ ვირუსებს და ბაქტერიებს. So the Americans' program was to secure these sites, to make sure that they did not fall into the wrong hands. და ამერიკის პროგრამის პირველადი მიზანი იყო უსაფრთხოების დაცვა, რათა აი ეს კვლევები არ ჩავარდნილიყო არასწორ ხელში, ასე ვთქვათ. Terrorists, in countries like Iraq or North Korea or even Russia would get their hands on these specimens. დიახ, ტერორისტები და ასევე ესეთი ქვეყნები, როგორიც არის მაგალითად ჩრდილოეთ კორეა, ერაყი და რუსეთიც თავად. So what started out as a So it's after the 78 years. Yes. Yeah. So the U.S. Navy took charge of contracting this for Georgia. ანუ ამერიკის საზღვაო ძალებმა აიღეს თავის ხელში საქართველოსთან აი ამ ხელშეკრულების გაფორმების პროცესი. Also Navy. Yeah, flota, Amerikanski flota. Department of Navy. But it was they did the first work. ანუ მათ პირველადი სამუშაოები ჩაატარეს აქ. And when they had meetings with the Georgian government, ანუ კონდათ შეხვედრები საქართველოს ანუ ხელისუფლებასთან, შევარდნაძის ხალხთან. The people were at the meeting.
ანუ ეს წარმომადგენლები, ვინც შეხვედრაზე იყვნენ. They told me that they discussed what they want to do, and they said, yes, very good concept. We will work on this. We will write a protocol, and we will prepare a contract. ნუ ვინც შეხვედრას ესწრებოდნენ, მათგან მაქვს ინფორმაცია, რომ შეხვედრის დროს, ანუ გაიარეს ეს შეთანხმების პირობები და საქართველოს მხრიდან იყო თანხმობა, რომ კი ბატონო, ძალიან ანუ კარგი ინიციატივა არის და ვიმუშავებთ, ანუ ამასთან დაკავშირებით ხელშეკრულების მომზადებაზე. You don't have to. და ნუ ამერიკის მხრიდან ესეთი პასუხი იყო, რომ არ არის აუცილებელი. They open their briefcases. ანუ გახსნეს თავისი ესე ვთქვათ кейსები. They say we have the contracts, all you have to do is sign. და თქვეს რომ გვაქვს უკვე ხელშეკრულება და გამზადებული ხელშეკრულება, რომელსაც მხოლოდ ხელი უნდა მოაწეროთ. და ანუ ამით დაიწყო პროგრამის და არ გადაისინჯა, არ გადაიხედა და უშოთ არც შენიშვნები ჰქონდათ, არაფერი შესწორება. No discussions with the parliament. No discussion with the people. ანუ არც პარლამენტში ყოფილა ამის განხილვა, არც ხალხში ყოფილა ამის This განხილვა. project was implemented on Georgia. ინიცირებოდა ქართულ და ნუ ეს პროექტი საქართველოს Shevardnadze's period. So who were attending the meeting? I believe one was Akabadia's brother. From Maestro Television, Akabadia. ანუ აკაბადიას ძმა იყო ერთ-ერთი რამდენადაც. Anyway, I don't know the others, but I've heard this story from different people. ანუ სხვების სახელს ვერ ვიტყვი, ანუ ვერ დავასახელებ, მაგრამ სხვადასხვა წყაროდან მაქვს ეს ინფორმაცია. I can only trust my sources. მხოლოდ ჩემ წყაროებს შემიძლია ასე ვთქვათ ვენდო. So this program was not a agreement between Georgia and the United States. It was a one-sided imposition. They said you will do this. It was like precast. ნუ ეს პროგრამა არ იყო საქართველოს და ამერიკას შორის შეთანხმების ან შედეგი, ეს იყო ცალმხრივად თავმოყრილი, ასე ვთქვათ, ბრძანების სახით საქართველოსზე თავმოყრილი. The original price for the construction of the facility was $45 million. ანუ პირველადი თანხა, რაც გამოყოფილი იყო შენობა ნაგებობების რემონტის, ანუ განახლებისთვის, იყო $45 მილიონი. 45. Yeah, but in the end, it cost more than $350 million. მაგრამ ანუ პროექტის მშენებლობის დასასრულს საერთო თანხის ჯამური რაოდენობა 350 მილიონამდე ავიდა. ამას უკვე ამთავრებს და ეს ხელში ჩავარდა სააკაშვილს. So after the contract was made, that's another story. But when it started, they had the opening ceremony with Saakashvili with the shovel and the Luger laboratory, and he gets his picture taken. ანუ მაგრამ როდესაც უკვე ანუ მშენებლობა უკვე დაიწყო იმპლემენტაციის სტადიაზე, უკვე სააკაშვილის პერიოდი იყო და ესეთი ძალიან გრანდიოზული გახსნა This is Saakashvili's project. და ყველას ეგონა რომ ეს სააკაშვილის პროექტია. But most projects in Georgia were started under Shevardnadze and only implemented during the period of Saakashvili, not only this project. მაგრამ საქართველოში ძალიან ბევრი პროექტი, არა მხოლოდ ეს პროექტი, ანუ დაიწყო შევარდნაძის პერიოდში, ანუ ხელი მოეწერა და შემდგომ უკვე განხორციელდა სააკაშვილის. Oh, I did this. მაგრამ სააკაშვილმა, ანუ სააკაშვილი ამბობდა, რომ ეს ანუ მე გავაკეთე და ჩემ დამსახურება არის. Okay, to make a long story. გადაიღო კიდეც სურათი, ფოტო თვითონ სენატორ ლუგართან. Even make a photo with the Senator Lugar. Even Senator Lugar, when he would make trips to Georgia in his reports for his congressional district, he would describe this as a biological weapons laboratory. თავად ანუ სენატორი ლუგარიც როდესაც მოდიოდა საქართველოში და შემდგომ აკეთებდა ანუ ანგარიშებს ამზადებდა სენატისთვის, ანუ თვითონვე წერდა, რომ ეს არის ბიოლოგიური იარაღის ლაბორატორია. ანუ This is back in 2006, 2007 when he was still alive. ანუ ეს 2006-2007 წლის პერიოდს მოიცავს, როდესაც ჯერჯერობით. ჩვენ შეგვიძლია ეს მოვიპოვოთ, Can we somehow get those documents? I think most everything has been eliminated and cleaned from the internet. ჩემი აზრით ინტერნეტიდან ყველაფერი უკვე წაშლილი და ამოღებული იქნება. Cheese operates.
ეხლა როგორი ვითარება და იწყება მშენებლობა. მაგრამ 13 წლამდე იწელება ეს მშენებლობა, ამდენი წელი შენდება თუ რა The შეესაბამება? construction started and officially it started to operate in 2013. Yeah, Why did but it take so long? Because of the corruption. კორუფციის გამო გაიწელა ეს პროცესი ფულის ამდენი ხანი. ჭამისგა. Başay Jama, Didi Jama. დიდი ჭამა. Not only Georgians, but Turks. Bechtel National, which is a company connected with former Dick Cheney, vice president, gave contracts to Turkish companies. ანუ კომპანია Bechtel National-ი ანუ Dick Cheney-ის დროს ანუ ამ კომპანიას მისცეს მშენებლობის ნებართვა, რომელიც ანუ თურქული კომპანია იყო. The structure of the building was incorrectly constructed. ანუ თვითონ შენობის სტრუქტურა არასწორად იყო აგებული. The ventilation system was improperly installed. ანუ სისტემები იყო არასწორად დანერგილი. So if there would be a leak of any pathogenic agent, a virus or bacteria inside the lab, it could technically escape to the outside. ანუ ვენტილაცია არ იყო მოწესრიგებული, რამე ანუ ვირუსის ან ბაქტერიის გაპარვის შემთხვევაში, ანუ ეს პათოგენი გავრცელდებოდა ლაბორატორიის გარეთ. So the laboratory had to be redesigned and reconstructed. ამის გამო ანუ მოხდა ლაბორატორიის ანუ თავიდან ანუ ხელახლა ფაქტობრივად ანუ აწყობა და ხელახალი So მშენებლობა. the building was very chalet-vale, very poorly constructed. პირველადი შენობა იყო ძალიან ცუდად აშენებული, ასე ვთქვათ. Yes. ვინმე მაგალითად იცის, აი თუ ხარ საქმის კურსში, რომ შესვლის დროს დაუშვათ ხო ითხოვენ, რომ აი შეგვიშვით და ვინმე მიაგნებს აი იმას, სადაც სწორედ კეთდება ეს ყველა კაცობრიობის საშიში ეს ბიოლოგიური რაღაც არ ვიცი ხარ ცდები ტარდება, დავარქვა თუ არა ბიოლოგიური იარაღი არ ვიცი, მაგრამ არც თუ სასიამოვნოა საქართველოსთვის მით უმეტეს იმ ფონზე, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებში ასეთი ლაბორატორიების მშენებლობა აკრძალულია. ეს უკვე არის ის დიდი კითხვის ნიშანი, რაც ჩვენ გვაწუხებს, ვისაც აზროვნება გვაქვს. So basically the question is, so if somebody will enter the laboratory, can he or she see the place where these big hazardous, let's say hazardous viruses or if it can be said biological weapons are being made or Well, they will see some researched? storage facilities, but the viruses are scattered throughout the country. The Eliava Institute is involved in this project. ანუ შეგიძლიათ იქ ნახოთ ცალკეული საცავები, მაგრამ ანუ ვირუსზე მუშაობა მიმდინარეობს ქვეყნის მასშტაბით, მაგალითად ელიავაში არის ეს ერთ-ერთი კვლევითი ლაბორატორია ერთ-ერთი ელიავაში. ანუ ელიავას ელიავას Sagadze Moidani down the hill from მაგრამ ბაქტერიოფაგი დიდი ხანია საქართველოში არის, მაგრამ But they have the alternative to antibiotics. თითქმის გამოსულია მწყობრიდან როგორც თვით. As far as she knows, it is almost not working now. It's It's out working. of It's working. ну არა მუშაობს ჩემი ინფორმაციით თოდია. But what is working openly and what is working secretly is different. მაგრამ ის რაც ღიად მუშაობს და ის რაც ფარულად მუშაობს, რა თქმა უნდა განსხვავდება ერთმანეთისგან. It's very much involved with cholera research with the strains that started in Yemen. ანუ ძალიან ანუ დიდი კვლევა ტარდება კვლევები ტარდება ანუ what research კოლორასთან დაკავშირებით, რაც ახლა იემენში არის ძალიან აქტუალურიო. And this was used as a biological weapon in Yemen. ანუ კოლორა ესეთი ანუ ვირუსი თუ ბაქტერია, რომელიც იემენში ახლა ფართოდ არის გავრცელებულიო. And they're working on ბაქტერიოფაგში თუ ლუგაში? Yes, Oba. In both ანუ ორივეში ტარდება, ანუ ამ კოლორას კვლევებიო. Because the thing in anthrax and tuberculosis, a lot of the bacteria strains, infections that are used for military purposes, the key is
if you have antibiotics, you can overcome this bacteria infection. But they're coming up with new strains of anthrax that are resistant, that the antibiotics will not work. ანუ აი სამხედრო ლაბორატორიებში ზოგადად ტარდება კვლევები, რომ მაგალითად აი ტუბერკულოზის წინააღმდეგ თუ გაქვს უკვე ანტიგენები, ანუ შენ ჩვეულებრივად დაცული ხარ, მაგრამ ტარდება ისეთი კვლევები, რომლის შედეგადაც ანუ შემდგომ ეს ანტიგენებიც კი ანუ დაუცველს ხდის ახალი ასე ვთქვათ ვირუსების წინააღმდეგ. ეს ორივე გამკეთდება. And also there's a laboratory in Kutaisi that is working specifically with bubonic plague, the Black Death. ანუ ქუთაისშიც არის ესეთი ანუ ლაბორატორია, რომელიც მუშაობს ეგრეთ წოდებულ ანუ შავ სიკვდილზე, ანუ აი ამ ეს ამერიკელების აშენებული და ამერიკელების ფულით არის აშენებული. Everything is American money. ყველაფერი ამერიკული ფულით კეთდება. შეიძლება დღეს აფინანსებს ამერიკა, მაგრამ ნუ საქართველოში ბაქტერიოფაგი სულ იყოს, უტარდება. But the bacteriophage is private. ბაქტერიოფაგი კერძო არის. But it has connections with universities in America. მაგრამ აქვს კავშირები ანუ ამერიკულ უნივერსიტეტებთან. But these universities have connections with the Ministry of Defense of America. და ამ უნივერსიტეტებს ამერიკის თავდაცვის სამინისტროს So the ministry may not have a direct connection, but they go through. უნივერსიტეტებს კი ბატონო. Same thing is what's happening in China. ანუ აი თავდაცვის სამინისტრო შეიძლება პირდაპირ კონტაქტი არ აქვს ამ ლაბორატორიასთან, მაგრამ ანუ აი ესეთი შემოვლითი ხელმისაწვდომობა აქვს. And the US government uses intermediate companies in order to outsource its biological research. So it's for which country? Between America and China. ანუ ამერიკა ჩინეთთან მიმართებითაც, ანუ ამერიკას აქვს ეგრეთ წოდებული აუთსორსინგული კომპანიები, ანუ შუამავალი კომპანიები, რომლის მეშვეობითაც ახდენს ანუ მათთან ურთიერთობებს. There's labs in Ukraine. ანუ ლაბორატორიები არის ასევე უკრაინაშიც. There's labs in Central Asia. ცენტრალურ აზიაში. I think there's one in Armenia even. და თუ სწორად მახსოვს სომხეთშიც Right არის now is ერთი. a very big scandal in the Russian media, in the United States media, about these labs in Ukraine are being involved with weaponized agents. ანუ ამ ეტაპზე რუსეთის მედია სივრცეში და ამერიკულ მედია სივრცეშიც ძალიან დიდი ანუ ძალიან რეზონანსული ასე ვთქვათ თემა არის უკრაინის ანუ ამ ლაბორატორიებთან დაკავშირებით. A very hot political issue. და ძალიან მწვავე პოლიტიკური საკითხი ხდება ეს პრობლემა ამ And ეტაპზე. one woman who ran for the president of the United States, she says these research laboratories, she didn't call them biological research. She says these research laboratories need to be secured and all these dangerous agents need to be destroyed. და ანუ ქალბატონი რომელიც ამერიკაში პრეზიდენტობისთვის იბრძოდა აცხადებს რომ ეს in Canada She's a candidate. She ran for კანდიდატი ვინც ანუ პრეზიდენტობისთვის იბრძოდა ამბობს რომ ეს არის კვლევითი ლაბორატორიები არა ბიოლოგიური კვლევითი არამედ ეს ანუ ეს ლაბორატორიები არის კვლევითი ლაბორატორიები რომელიც უნდა გაიწმინდოს და ანუ სახიფათო ნივთებისგან ანუ ნივთიერებებისგან გათავისუფლდეს. ქალბატონო ნულანდმა აღიარა ხო პრინციპი. and the Fox News made a report about it. და Fox News-მა დიახ გააკეთა ანგარიში ამის შესახებ. And now they're saying that Fox News, Tucker Carlson is the person's name, Tucker Carlson. And Tulsi Gabbard, they're like traitors. That this is Russian disinformation. და ეხლა ნუ აცხადებენ რომ Fox News-ის ეს რეპორტიორები Tucker Carlson-ი არის რუსეთის აგენტი. ხო, ნუ აბა რა სიტყვიან. როგორც კი სიმართლეს ლაპარაკობ, ყველაფერს კრემლს აბრალებენ და სწორედ ხო, ჩვენთანაც ესეა. ისე რომ When you start to talk about the truth, remember when I first gave all this information, almost 10 years ago, I gave it on Georgian television. All this information came out through Georgian newspapers before the Russians were saying anything about it. I was the first to
open up the story. თუმცა ანუ თუ გახსოვთ 10 წლის წინ მე ვიყავი პირველი ადამიანი რომელმაც ანუ გავხსენია ეს საკითხი და ვისაუბრე ამ საკითხზე მაშინ ანუ ქართულ ტელევიზიაში და ქართულ ჟურნალებში მაშინ რუსეთიც კი ჯერ კიდევ ამაზე არ საუბრობდა ასავალ-დასავალში მქონდა მოხსენება საქართველოს სოფლიო ხო აი სწორედ იმიტომაც მოვიწვიეთ და რადგან ეს თემა ძალიან გზნობიარია, მტკივნეულია, სწორედ იმიტომ მინდოდა რომ თქვენ ყოფილიყავით ჩვენი სტუმარი. კითხვა რაღაცა ვერ მიპასუხეთ. ეს ხომ ასეთი ტიპის ლაბორატორიები ამერიკის შეერთებულ შტატებში აკრძალულია? This type of laboratories is prohibited in United States, isn't it? და რატომ თუ აქ არაფერი ისეთი არ არის და მხოლოდ კვლევებია, დავიჯერო ამერიკაში კვლევითი ინსტიტუტები არ არის და ლაბორატორიები? So why? What is the reason if it's only a research laboratory and nothing more? Isn't there research laboratories in United States? Very good question. Well, in 1970 ძალიან კარგი კითხვა არისო. In 1972, Russia and the United States and some other countries signed what was called the Biological Weapons Prevention Treaty. They agreed to eliminate biological weapons. ანუ 1972 წელს რუსეთმა ამერიკის შეერთებულმა შტატებმა და კიდევ ანუ სხვა ქვეყნებმა ხელი მოაწერეს ბიოლოგიური იარაღის ანუ განადგურების შესახებ ხელშეკრულებას. Okay, Georgia did not sign this agreement. საქართველო არ ყოფილა ამ ხელშეკრულების ხელმომწერი ქვეყანა მხარე. It's like cluster bombs. In 2008, Georgia used cluster bombs in South Ossetia. რომელსაც ხო ცხინვალში რაღაცა რუსული ასეთი ლაბორატორია. ეს როგორც ანუ კლასტერული ბომბების cluster bomb. და ცხინვალში იყო არა რუსული ესეთი. Was there Russian Russia was doing the same thing. This is the first time I've ever said anything about this. This was 2007, and I was working with the French government, French intelligence service at the time, and they had me investigating the Luger laboratory. They had me investigating what was going on in Sanvalis, Samchablo. So Russia and Georgia were playing the same game. Or Russia and America was playing the same game through the territory of Georgia. ანუ 2007 წელს საფრანგეთის ანუ სადაზვერო სამსახურთან თანამშრომლობით მე ანუ საქართველოში ვიკვლევდი ლუგარის ლაბორატორიას და ცხინვალში ვიკვლევდი ლაბორატორიას, რომელიც აშენებული იყო რუსეთის მიერ და ანუ რუსეთი და ამერიკა იგივე თამაშს თამაშობდნენ საქართველოს ტერიტორიაზე. Sorry my expression. სამწუხაროდ. და დღეს აი რამოდენიმე კითხვა თქვენ საუბრობთ და შეიძლება ადამიანმა დაგიჯეროთ, ან არ დაგიჯეროთ, ხო, ყველას აქვს უფლება დაიჯეროს, მიიღოს ინფორმაცია, ან არ დაიჯეროს, მაგრამ არსებობს კითხვის ნიშნები, რომელიც მიჩნდება თუნდაც ის, რომ უბრალო კვლევითი ინსტიტუტი რომ იყოს და ლაბორატორია ამერიკის შეერთებულ შტატებში აკრძალული არ იქნებოდა ეს ერთი. მე ხა თუ ასეთი ძვირი ლაბორატორია და ალბათ გადაუთარგმნით, ხო, ეს ერთი მეორე. ამერიკის შეერთებული შტატებს ძალიან ძვირი უჯდება დაუშვათ კონკრეტულად ეს ჩვენი თბილისში ლუგარის ლაბორატორია. ესეც ახლა ლამაზი თვალებისთვის და მხოლოდ კვლევისთვის არავინ ამას არ გააკეთებს. მესამე, ჩვენ სახელმწიფოს აქვს თუ არა წვდომა, სწორედ აი იმ ტერიტორიაზე კი არა და შენობაში, აი იქ უშუალოდ იმ პალატებში თუ ოთახებში, სადაც კეთდება ეს ცდები, ტარდება და შესაბამისი მაგალითად განათლების ადამიანს აქვს თუ არა უფლება რომ შევიდეს და ნახოს და გამოიტანოს ნამდვილი ამბავი. თუ ამის საშუალება არ აქვს და მხოლოდ ტესტებში მიდის ამდენი ფული, ესეც კითხვის ნიშნებს ვამს. ანუ მე აპელირებას ვახდან კიდე რაზე? რამდენი კითხვის ნიშანი იბადება ლუგართან დაკავშირებით, რაც არის საშიშროება?
So ეს კითხვაც არ არის მსჯელობა yeah, it's Long kind of a question. discussion and a long question, but what we're talking about right now, it can somebody can believe or not believe it, but there are just some points that a logically thinking person would question some points of it. The first thing is that the Lugar laboratory, it costs too much for the U.S. Government, and I just doubt would they spend this much of money just for ordinary research in Georgia, and the question is, the second question is that does the government of Georgia has an access to the places in this laboratory where the actual experiments take place, and if a person with the necessary competencies can enter the laboratory to these places where the experiments are being done and give us a very precise information about it, because I appeal to the fact that just too much money is being spent on something to be just a very ordinary research center. This is not typical. People have, the workers at the lab got sick back 7-8 years ago. 17 workers from the laboratory had to be taken to the Armand's hospital with respiratory problems. რამდენიმე წლის წინ ლაბორატორიის 17 თანამშრომელი გადაყვანილი იქნა არამიანცის საავადმყოფოში რესპირატორული დაავადებებით. Georgian staff. There's part of the laboratory that works the Georgians, and part of the laboratory, from what I've been told, only works the Americans, and there's no access for the Georgian specialists. ჩემი ინფორმაციით არის ლაბორატორიაში, ანუ ადგილები, სადაც ქართველებიც მუშაობენ და არის საქმეები, რაზეც მხოლოდ ამერიკელები მუშაობენ და ქართველებს არ აქვთ წვდომა. A 3-star general was in charge of the laboratory. I'm sorry? A 3-star general. ანუ კი ბატონო, ანუ სამ ვარსკვლავიანი, ასე ვთქვათ, გენერალი იყო ლაბორატორიის, ანუ ხელმძღვანელი. Who had no American general. ანუ ამერიკული Ask the Georgian government about this. They don't know. ჩვენც რო ვიცოდე. I don't want to educate them. I want them to tell you. ანუ საქართველოს ხელისუფლებას კი And ask Anna Zvania, who was working the head of Georgian intelligence for a period of time. ანუ ქალბატონ ანა ჟვანიას უნდა დავსვათ ეს კითხვა, ვინც საქართველოს სადაზვერვო სამსახურის Does she უფროსი have any scientific background? Why was the person in charge of the intelligence services of Georgia, counterintelligence services of Georgia, involved with the laboratory? ნუ რატო იყო სადაზვერვო სამსახურთან დაკავშირებული პიროვნება ლაბორატორიასთან კავშირშიო? And let me tell you one more thing. The biggest compromising information, compromat, about this laboratory comes from the mouth of Victoria Nuland. She's the Assistant Secretary of State. ანუ ყველაზე დიდი კომპრომატი ამ ეტაპზე ამ ლაბორატორიისადმი მოდის სწორედ ვიქტორია ნულანისგან მოდისო და Under testimony just a week or two ago, she says she was asked directly in Congress, do we have biological weapons laboratories in Ukraine? და მას ანუ კონგრესზე პირდაპირ კითხეს, გვაქვს თუ არა უკრაინაში ბიოლოგიური ლაბორატორია. She says Ukraine has biological research facilities in Ukraine. მან თქვა რომ ანუ USA has, Yes. ანუ ამერიკის შეერთებულ No, შტატებში. she says Ukraine has. ანუ მან თქვა რომ უკრაინას აქვს უკრაინაში we don't have. Ukraine has. ბიოლოგიური კვლევითი ლაბორატორიები. Oh. აქვს უკრაინას აქვს. Guess again? არცფერადი რევოლუციები არ მოგვიწყვია And if something will come up about Georgia, it will not be America that has this laboratory. Georgia has this laboratory. და თუ საქართველოსშიც ანუ რამე ესეთი ანუ
გამოჩნდება, პასუხი იგივენაირი იქნება, რომ ანუ საქართველოს აქვს ეს ლაბორატორია და არა ამერიკასო. საჭიროს უკრაინის 12-მდე ლაბორატორია დაადასტურა ამერიკის შეერთებული შტატების ეროვნული დაზვერვის დირექტორმა ქალბატონმა ერვილ ჰეინსმაც. ისე რომ ხა ამაზე უკვე ამის უარყოფა უკვე უხერხულია და სასაცილოა. უბრალოდ ისინი ამბობენ, რომ ეს არის ბიოლოგიური ლაბორატორიები და არა დაუშვათ ამით არ იღებაო კონვენცია და ბიოლოგიური ლაბორატორიით რა საკეთებს ბიოლოგიური ლაბორატორია თუ არა და საშუალებას რომ მე იარაღად გამოიყენო ხო ეს ბიოლოგიური კვლევის შედეგი. So Ms. Ariel Hayes has herself commented that they have 12 laboratories, but they are biological research centers. And the question is that, well, the laboratory, what should do the biological laboratory, something that could be used as a biological weapon in the future? Yes. All you have to do is infect the animal or a person with a very resistant virus or bacteria, engineered virus, and that person becomes a biological weapon. Ну, საჭიროა მხოლოდ ცხოველის ან ადამიანის დაინფიცირება რომელიმე, ბიოინჟინრულად აწყობილი ვირუსით და ის თავად უკვე ხდება ბიოლოგიური იარაღი. Right now, they're doing research on Georgian soldiers here, 1,000 Georgian soldiers. ამ ეტაპზე 1000 ქართველ სამხედროებზე, ქართველ ჯარისკაცებზე ატარებენ სტეპს. Is in Ukraine with 4,000 Ukrainian soldiers. და იგივე პროექტს უკრაინაში ახორციელებენ 4000 სამხედროზე. And all the supervision is from the Lugar laboratory for this project. და ამ პროექტის, ასე ვთქვათ, სუპერვიზია, ამ პროექტის კოორდინირება მოდის ლუგარის ლაბორატორიიდან. მე გამოგიგზავნით ამ დოკუმენტებს. You have those documents. It has all the names, it has the number of the contract. Yeah. And these are young soldiers. და ეს ახალგაზრდა ჯარისკაცები არიან, ძალიან გულუბრყვილო. Because in Georgia, if you're a little bit clever, you go to the university, you stay in the university. Do they know? No, they don't know what's going on. არა აქვთ According ინფორმაცია. they're informed. I mean, they're treating these soldiers in Ukraine and Georgia like white rats. ისე იგი 1000 ჯარისკაცი სამხედრო, რომელმაც არ იცის, მაგრამ მათზე მიდის დაკვირვება. როგორც ეგრეთ წოდებულ, თეთრ ვირთხებს ესე They're იყენებენ. testing their blood to see what kind of diseases and what kind of immunity they have. იკვლევენ მათ სისხლს, რათა გამოიკვლიონ, აღმოაჩინონ რა იმუნიტეტი, რა სახის დაავადების, სადმი რა სახის იმუნიტეტი გააჩნიათ Now, technically, they're designing ways if they get sick, they can help them. But they're also designing ways that people who have immunity, they can have a virus that is stronger than their immunity. იდეაში ხო, იკვლევენ, მათ სისხლს იკვლევენ იმისათვის, რომ გააუმჯობესონ მათი იმუნიტეტი დაავადების შემთხვევაში, როგორ შეუძლიათ, რომ ეფექტიანად უმკურნალონ, მაგრამ ამასთანავე, ისინი იკვლევენ თუ როგორ შეიძლება, რომ შექმნან ისეთივე ინფექცია, რომელიც მათ იმუნიტეტზე, მათ რეზისტენტულობაზე უფრო ძლიერი იქნება. რა საინტერესოა ხა ეს. I remember when I was a young man in the army. We got vaccinated with this, we got vaccinated with this. We don't know what we were vaccinated with. მე მახსოვს, როდესაც მე ვიყავი ახალგაზრდა და მსახურობდი, გვიკეთებდნენ ამ ვაქცინებს დროდადრო, მაგრამ ჩვენ რეალურად არც ვიცოდით რა ვაქცინას გვიკეთებდნენ. 6 წელი ვიმსახურე ამერიკის ჯარში კონტრაქტში. And I was involved with chemical weapons in Kentucky. და კენტუკის შტატში ქიმიური იარაღებთან მქონდა ასე ვთქვათ And I had all the ურთიერთობა. training. და გავიარე სრული ასე ვთქვათ მომზადება ტრენინგი. I know what my government is doing. მე ვიცი, რასაც აკეთებს I ჩემი know how my government works. სახელმწიფო და ვიცი როგორ მუშაობს იგი. And the American weapons program, biological weapons, originally came from Japan. და ამერიკული ბიოლოგიური იარაღის პროგრამა თავდაპირველად მოვიდა იაპონიიდან. Because during the war, the Japanese were experimenting on Chinese civilians.
in designing biological weapons programs. რადგან ანუ ომის დროს იაპონელები ჩინელ მოსახლეობაზე ატარებდნენ ამ ბიოლოგიური იარაღის ცდებს. My country has a very big history of doing experiments on black people. ჩემ ქვეყანას ძალიან დიდი ისტორია აქვს ექსპერიმენტების, ანუ კეთების შავკანიან ადამიანებზე, ინდიელებზე, Prisoners, მსჯავრდებულებზე, people, very poor, homeless people. უსახლკარო ადამიანებზე. And for them, Georgia is a perfect place because the information programs in Georgia are mostly under the control of the West. და საქართველო ძალიან კარგი ადგილია მათთვის, რადგან ძირითადი საინფორმაციო წყაროები თითქმის ანუ ყველა მათ დაქვემდებარებაშია, მათი კონტროლის სფეროშია. Everybody is getting their information from social media and everybody thinks everything Western is wonderful. არავინ არ კითხულობს, ყველა ძირითადად მოსახლეობა ძირითადად ინფორმაციას იღებს სოციალური მედიიდან და გონია რომ დასავლური ყველაფერი არის სრულყოფილი. ობიექტივი არის ტელევიზიები. არა, იცით რა არის, უბრალოდ შიშის ფაქტორია და შეიძლება ადამიანები ფხიზლდებიან, მაგრამ არიან ბევრი, ვინც აზროვნებაზე აცხადებს უარს, რა ვქნათ? Yeah, there are unfortunately people who are refusing to think, but now there are people who are thinking and they're getting conscious about what's going on. And there is Objectivity TV and other TVs that are trying to bring the truth to people. I personally believe that the main reason that Russia went into Ukraine is because of the biological weapons program. ჩემი აზრით რუსეთის უკრაინაში შეჭრის ძირითადი მიზეზი არის სწორედ ბიოლოგიური იარაღის პროგრამა. ეს ამდენად სერიოზული იყო. თუმცა ეს სხვა თემაა და მოდი სხვა დროს ვისაუბროთ აი ლუგარზე და ჩვენ ქართულ პრობლემაზე მინდა საუბარი. მეც მაქვს ეგეთი ეჭვი, რომ ძალიან გაიწირა უკრაინა და უკრაინა გაწირა და პუტინს შესწირეს უკრაინა ამერიკამ, ბრიტანეთმა, ევროკავშირმა, ნატომ და უკრაინის, რა თქმა უნდა, ზელენსკიმ. სამწუხაროდ ესაა, იმიტომ რომ გადააყოლეს მთელი უკრაინა, მაგრამ ეს ცალკე თემაა და ტრაგედიაა და საშინელებაა. მე უბრალოდ რა მაინტერესებს დღეს წამოვიდა მუქარები რუსეთიდან, ეს ალექსანდროვმა შემოთვალა, რომ შეგვიშვით, თორე ესე იგი რაღაც აგრესულ ზომებს მივმართავთ და მაშინ დავბომბავთ ლუგარის ლაბორატორიას. რა მაინტერესებს, აი გაეროს უშიშროების საბჭოში რუსეთიც არის, ხო? არის ჩინეთი, გადაუთარგმნეთ არის. იქნებ აი დელეგაციას იქიდან უმასპინძლოს ლუგარმა, ოღონდ ისეთი სპეციალისტებით, რომ რაღაც გარკვეულად სიმართლე გამოიტანონ, რა ხდება, რომ საქართველო არ ჩავარდეს რაღაც კოშმარულ ვითარებაში. ჭორის დონეზე რომ არ იყოს ეს ყველაფერი და დადასტურებული რო იყოს. So I have also არ დათანხმდება ჩვენი ხელისუფლება და ეს არის გამოსავალი. She likes long complicated questions, I can see. Yeah, she also thinks that the scenario with Ukraine can have these kind of reasons, and she really is sorry for the Ukrainian people since the Ukraine was sacrificed by the US, by NATO, by the European Union, everybody to Russia. But this is another topic, and it's a tragedy and a very painful topic. But now we would like to make stress on Georgia, as you know, Alexandrov's statement recently that Alexandrov's statement from Russia that they require to get an access to the Lugar laboratory, otherwise they are ready to have it bombshelled. So about this statement, so there is the United Nations Security Council where members are Russia and China as well. How do you think is it possible to get a delegation from UN
Security Council, such a delegation that will involve all the parties and give them an access to the Lugar laboratory and make this group complected from the a very competent people that will give a definite conclusion so that the Georgia will not suffer from rumors, talks, allegations and etc. So do we have a way out of this situation? In the short term, no. მოკლევადიან პერსპექტივაში არ არა. I know as a fact from my sources that Lugar laboratory is being cleaned. ჩემს წყაროებზე დაყრდნობით მაქვს ინფორმაცია, რომ ამ ეტაპზე ხდება ლუგარის ლაბორატორიების გაწმენდა. Is being destroyed. ანუ მაკომპრომატირებელი ინფორმაცია ფაქტობრივად ანუ შლიან ამ ინფორმაციას, ანადგურებენ. ანუ თვითონ ეს ცდები და ეს ყველაფერი ანადგურებენ ანუ შლიან ყველა ინფორმაციას ამასთან დაკავშირებით. The former Ministry of Internal Affairs of Georgia, Russia already knows what's going on in this laboratory. დიახ, რაც გავიგე ასე ვთქვათ იგორ გიორგაძის გამოსვლიდან, მისი სიტყვებიდან, რომ რუსეთმა უკვე იცის რეალურად რაც ხდება იქ, აქვს სრული ინფორმაცია. I don't think the United States is willing to sacrifice Georgia. Georgia is more important to the United States than Ukraine. მე არ ვთვლი რომ ამერიკის შეერთებული შტატები მსხვერპლად შეწირავს საქართველოს ისე როგორც გააკეთა უკრაინის შემთხვევაში, რადგან მგონია რომ უფრო მისთვის უფრო მნიშვნელოვანია საქართველო. And why? Because this is their prize project, Georgia. The United States has done so much for Georgia. რადგან საქართველო ძალიან ძვირადღირებული პროექტია მათთვის, ამერიკის შეერთებულ შტატებს ძალიან ბევრი აქვს გაკეთებული აქ. უკრაინა არ არის ძვირადღირებული? Isn't the Ukraine a very costly project as well? It's a political project, it's not a real project. It's demagoguery. ეს უკრაინა უფრო პოლიტიკური პროექტი, დემაგოგიური პროექტია საქართველოსთან შედარებით. საქართველო რეალური პროექტია. ამ რეალობაში. რა უნდა ამერიკა საქართველოსთან? What do you mean in this word reality? What does US want from Georgia? Well, Georgia will be its last outpost. I'm sorry. Outpost. Obviously. Yes. So, საქართველო იქნება for Russia to have, for the United States to have a good influence in this region, Georgia is the last place it can do it. ჩვენს რეგიონში ზეგავლენის შენარჩუნებისთვის საქართველო ამერიკის შეერთებული შტატებისთვის არის ბოლო პოსტი, ასე ვთქვათ, ბოლო საყრდენი წერტილი. I think it would be very practical and very expedient for there to be an international commission to investigate this, but not only investigate the laboratory in Georgia, but Ukraine, but in China, and all the research, everything has to be opened. Transparency. ჩემი აზრით ძალიან პრაქტიკული და ძალიან დროული იქნება ამგვარი, თქვენ როგორც ახსენეთ, ამგვარი კომისიის შექმნა, რომელიც გამოიკვლევს არა მხოლოდ საქართველოს, არამედ უკრაინის, ასევე ჩინეთის და ყველა კვლევით ლაბორატორიებს, რომლებიც ამ მიმართულებით მუშაობენ. და საქართველომაც უნდა მოაწეროს ბიოლოგიური იარაღის შესახებ კონვენციას. Georgia cannot pretend it doesn't know what's going on anymore. საქართველოს აღარ შეუძლია წესი საქართველოს აღარ უნდა დახუჭოს თვალები რომ არ იცის რა ხდება და რა მიმდინარეობს. ჩვენ ვართ ზურგში, რუსეთის ზურგში, ისე რომ უკრაინა, აღმოსავლეთ ევროპა, ჩვენ ზურგში ვართ, კავკასია, წარმოიდგინეთ რუსეთი, თურქეთი, ჩვენ ძალიან ძველი ვითარებობა. აგილი. კარგი ადგილია. გეოპოლიტიკურად. ზარია ერთი წუთი. გისმენთ პირდაპირ ეთერში ხართ? გისმენთ? ჩვენ ველოდებოდით კობა კუსიანს, უფლება დამცველს. კობა თუ უბრალოდ მაყურებელი გვირეკავს? არ ისმის. სამწუხაროდ იქნებ ოპერატორს თხოვ იქნებ გაასწოროთ რა ხდება. განაგზოთ და ზარი არ შემოდის და იქნებ დაგვიკავშირდეთ. No, there was a
call and the connection was bad, so we will continue პირდაპირ the ეთერში გვითომ conversation. ვიკავშირდებიან მაყურებლები, მსმენელები და ისე ველოდებოდით, რომ ბატონი კობაკოსიანი, უფლებადამცველი, რომელიც მუშაობს, იცნობს თქვენს აი ამ დოკუმენტაციას, გვინდოდა რომ ჩაგვთხოვდა და რაღაც პრობლემა არის სატელეფონო ზართან. და გამამდე ძალიან რთულ ვითარებაშია საქართველო, ისე რომ ეს ძვირადღირებული ამ რამდენს ხარჯავს ამერიკის შეერთებული შტატები საქართველოს. Well, Georgia is in a very complicated situation at the moment since it's a very costly project. It's always been a complicated situation. It's history. And if you have an information, how much does the U.S. spend on it? I'm sure it's before through Shevardnadze's period. I knew it was $1 billion. ანუ შევარდნაძის პერიოდში ვიცი რომ იყო 1 მილიარდი დოლარი. And I think since then it's probably been at least $2 billion on Georgia. Georgia, the two countries that receives the most money are Georgia and Armenia per capita. For their small size, they receive the most money per capita. ანუ კვარტალურად ამერიკისგან ორი ქვეყანა რომელიც ყველაზე დიდ თანხას იღებს, ანუ მათ მისი ზომებიდან, ანუ ზომებთან შედარებით არის საქართველო და სომხეთი. საინტერესოა და ალბათ ეს ჩვენი შემდგომი ეს უკვე გეოპოლიტიკური გადაცემის თემა იქნება. აი ბატონი კობა ხაზე, წუთი ბატონი კობა საღამომშვიდობის. საღამომშვიდობის. ხო, აი წეგან არის მოდა ბატონო კობა თუ უსმინეთ ჩვენ სტუმარს და აი პატარა რეზუმე მინდა თქვენგან რა მდგომარეობაში ვართ, ესე იგი საფრთხე, უსაფრთხოება, აი რა ვითარებაა თქვენი გადასახედიდან, თქვენ როგორ შეაფასებდით სიტუაციას? უღრმესი მადლობა თქვენ სტუმარს, რომ მან ნათელი მოფინა კიდევ ერთხელ ის რაც ხდება ჩვენს თავს. დასავლეთი რომ აბსოლუტურად ყველანაირ კონვენციას არაფრად არ აგდებს ეს მან აღნიშნა და ასევე თქვენ დასვით კითხვა რომ აი თვითონ ის ქვეყნები რომელი ქვეყნებიც უშუალოდ რომელ ქვეყნებშიც არის ეს ლაბორატორიები რა ვითარება ამერიკის შეერთებული თავდაცვის სამინისტროსა და უკრაინის ჯანდაცვის სამინისტროს შორის სხვათა შორის რომ იცოდეთ, ხო, შეთანხმების თანახმად უკრაინის მთავრობას ეკრძალება ამერიკის შეერთებული პროგრამის შესახებ ინფორმაციის საჯარო გამჟღავნება. და მე არ გამორიცხა რომ ანალოგიური ხელშეკრულება იყო საქართველოს მიმართებაში დადებული. ხო, აი ბატონმა ჯეფრიმს თქვა რომ აი მაშინ არც კი უკითხავთ, არც კი გადაუსინჯავთ, ესევე кейსებიდან ამოუღეს ხელშეკრულება, მოაწერინეს ხელი. ჩვენ არ ვიცით, ხო, რეალურად რა ხელშეკრულებაა ეს და რა წერია იქ. დიახ, არავინ ჩვენ არ გვაჩვენებს და არ გვახედებს თუ რა ხელშეკრულება და როგორ არის ამ მიმართულებაში, მაგრამ მე ერთ ვიტყვი რომ პენტაგონი თითქმის გეგმას გადააქციოს საქართველოს ბიოლოგიური კვლევის ცენტრად. ჯეფრიმ ახსენა აქ რომ საქართველოსთან გაფრთხილებაში და ყველა ის შტამები რომელიც დღესდღეობით ინახებოდა ლუგანის ცენტრში პრაქტიკულად ნადგურდებაო. ასევე ნადგურდებოდა სხვათა შორის უკრაინაში ის იმ ლაბორატორიებში ყველა ის შტამები და ყველა ის ბიოლოგიური რაც მათ ჰქონდათ, მაგრამ ყველა ამას ყველაფერს მაინც მოხდა და ეს დოკუმენტაცია მაინც არსებობს და ვერავინ ვერ გაანადგურა. ასევე მოხდება ჩვენთან მიმართებაში სხვათა შორის. და ამიტომ ვერავინ ვერ იტყვის იმას, რომ ჩვენ მაგალითად საფრთხე არ გვემუქრება ამ შტამების დაგპრობის შემთხვევაში. მე მინდა კიდე ხაზი გაუსვრა ლუგარის ლაბორატორიის მიმართებაში, რომ ეტრა თქვენთვის ეს კომპანია არის თანახმად რომელიც ზედამხედველობს და აფინანსებს ლაბორატორიებს. მან დაახსენეს, რომ 336 ლაბორატორიაა სოფლიოს მასშტაბით. 5 ეულში თუ არა, 10 ეულში მაინც არის საქართველოს ამ მიმართებაში. სხვათა შორის ისეთი დონის გაკეთებულია და ისეთ დონეზე მიდის აქ მუშაობა. ამიტომ ამ მიმართულებაში ჩვენ მათ შორის ამერიკის შეერთებული საჰაერო ძალების მიერ სლავური და კავკასიური წარმოშობის ადამიანის ბიოლოგიური მასალის RNA და სინოვიალური ქსოვილების მიმუშების მოგროვებაზე მიდის აქ თემა.
ეხლა თქვენ როგორ ფიქრობთ, რუსები, სლავური წარმოშობის ადამიანები, ასევე კავკასიელები, რომლებიც მარტო ჩვენ არა ვართ, აქ არიან აზერბაიჯანელი, სომხები და კიდე იქით მიმართებაში. აუშვებენ ამ მიმართულებაში აი ამას, რომელიც ეთნიკურად ბიოეღის ფარული პროგრამებში არ ვართ ჩათრეულები, ამის დოკუმენტაცია არსებობს პატივცემულებო. ამიტომ ჩვენ ცოტა გონიერება გვმართებს ხელისუფლებას კიდევ ერთი დიდი გონიერი ნაბიჯის გადადგმა, რომ ჩვენ არ დაგვემართოს ის, რაც დაემართა უკრაინას. სხვათა შორის და დღეს თქვენ ახსენეთ და ბატონმა ჯეფრიმ ახსენა, რომ ერთ-ერთი მთავარი დღევანდელი მდგომარეობა, რაც უკრაინაში ხდება, ზუსტად ეს პროგრამა იყო ბიოლოგიური ლაბორატორიების განადგურება. დიდი მადლობა. მე იმედი მაქვს, რომ სტუდიაშიც მოგბრძანდებით და ვისაუბრებთ ამ თემაზე და არა მხოლოდ თქვენთან. უბრალოდ მოვიდა თუ არა დრო, რომ ხელისუფლებას ცოტა ჩვენვე მოვთხოვოთ მკაცრად, რომ დაგვიცვას რაღაცა მოსალოდნელი საფრთხეებისგან, იმიტომ რომ თუ ვითარება გართულდა და პაპუაშვილმა პარლამენტის თავმჯდომარემ პირიქით მადლობები იხადა, ისე გვეხმარება ლუგარის ლაბორატორიაო. არადა თუ განადგურებულია ყველაფერი და უკვე გააქვთ, მაშინ ნაკლებად საშიშროება. მოკლედ ძალიან ბევრი კითხვის ნიშანია და მთავარი სწორედ ეს კითხვის ნიშნებია, ალბათ დამეთანხმებით და ამ კითხვის ნიშნებზე აუცილებელია პასუხისგაცემა, ისეთივე კითხვის ნიშნები, რაც იყო პანდემიასთან დაკავშირებით. დღემდე სადღაც გაქრა უკვე ეს კორონა, ვიცით სად არის, მაგრამ კითხვები დარჩა, ხო, ვერ გვიპასუხა მსოფლიომ. დასავლეთმა ამაზე პასუხი ვერ გაგვცა და ჩვენ ვიყავით რაღაც მარიონეტულ აი პანდემიასთან მიმართებაში თუ მოხდა სტუდიაში ისა ნამდვილად განვაცობთ ამ თემას. კი, აუცილებლად, კობაკ, მადლობთ და ალბათ ეს თემა უნდა ტრიალებდეს, რომ ხელისუფლება ცოტა დაფიქრდეს და დაიცვას ჩვენი ქვეყანა, ჩვენი ერი და ჩვენი სამშობლო. მადლობთ კობა. სამწუხაროა, რომ ბატონმა ჯეფრიმ ახლა ვერ მოხერხდა თარგმანი. პრინციპში ბატონმა კობამ ყველაფერი უთხარა, რომ თითქმის ხო ბატონო? მოკლედ basically agreed, what you said and made some key points that recently it came clear that Ukrainian government had some agreements that they cannot make public the agreements that they had signed with the United States Ministry of Defense, and maybe that's the case with Georgia as well. Maybe Georgian government has a similar agreement that they cannot make it publicize those agreements, and the same applies to the Lugar laboratory as well. And even though these biohazardous, projects are being cleaned, there will be somewhere somewhere kept those archives that are not completely cleaned out, incriminating, yes, and it's a very topical question for Georgia as well, that it's time to apply to the Georgian government, because he agrees with you that the same can happen to Georgia as well, because the main reason for Russia to invade Ukraine was the biological. Of all these labs in the former Soviet Union, the main ship, the control center is Georgia, the Lugar lab. This is the crown, the jewel in the crown, the analogy. საქართველო არის პოსტსაბჭოთა ქვეყნებში არსებული ლაბორატორიის ქვაკუთხედი, ყველაზე მთავარი ქვეყანა სამწუხაროდ ამ ბიოლოგიური კვლევით ლაბორატორიების. დროებითია თუ დღეს ათავისუფლებენ, ხვალ შეიძლება როგორც კი გადაივლის რაღაცა საფრთხე, ხვალ შეიძლება ისევ დაიწყოს რა თქმა უნდა აქცები და ამაზე ხეთყვილად ამდენ ფულს ამერიკის შეერთებული შტატები ჩვენი ლამაზი თვალების გამო არ დაკარგავენ, ხო? So it is temporary, right, that they are cleaning up the laboratories at the moment, and when the time passes they can just come back and continue This what they is are not doing. the first time they had to do this. ანუ ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც მათ ეს უნდა გაეკეთებინათ. The Russians, based on my interviews and other information, they did this before. And also
through Veterans Today, I'm the bureau chief of Veterans Today military publication, and we have published much information from different sources about this laboratory, and because of that, they had to clean the laboratory. The security is much higher now at the laboratory. ანუ მათ ეს რამდენიმე წლის წინაც აქვთ გაკეთებული, როდესაც გაასუფთავეს ეს ინფორმაცია. მე ანუ ვარ Veterans Today ანუ გაზეთის თანარედაქტორი და იქ ყოველთვის ანუ ვაქცენტს ვაკეთებთ ესეთ თემებზე და ანუ რამდენიმე წლის წინაც აი ამ რეზონანსის გამო Veterans Today. It's an international military journal, retired military საერთაშორისო სამხედროების and I'm the bureau chief for that organization. ჟურნალი არის და მე ანუ ბიუროს ხელმძღვანელი ვარ ამ ორგანიზაციის. So we're military people, we know what's going on in the laboratory. ჩვენ ანუ ყოფილი სამხედროები ვართ და ვიცით რეალურად რაც ხდება ამ მიმართულებით. ესე იგი საფრთხე არ არის ჩამოშორებული და რა ვიცი ძალზე ისეთ ვითარება როცა უყურებ უკრაინას და ფიქრობ რომ შეიძლება იგივე იყოს აქ, თუმცა მე მაინც იმედი მაქვს რომ ერთი არის ცხადი, ის რაც არ შეიძლება ამერიკისთვის, ხო? საქართველოსთვისაც არ უნდა შეიძლებოდეს რა, დიახ. იქ არ შეიძლება. აქაც არ უნდა შეიძლებოდეს. არა, მე მიმაჩნია რომ არაფრით რაღაცა უპირატესობა ამერიკას და ამერიკელებს არ აქვს ჩვენთან შედარებით. ეს სხვა არის რა სისტემებში ვცხოვრობთ, მაგრამ ინტელექტუალურად, ღვთიურად, რა ვიცი, გენეტიკურად, ისტორიულად, კულტურულად, ხო, ეხა ნამდვილად შემილია ძალიან ამაყად. დავიცვა ჩემი პრინციპი, დიახ, ისე რომ ის რაც ამერიკისთვის არ არის, არც საერთოდ არ უნდა იყოს კაცობრიობისთვის What is not acceptable for Americans should not be acceptable for Georgians as But well. Americans, I'm sorry to say about my countrymen, Americans have an opinion they're a little bit better than everybody else, and they look down of people, citizens of third world countries as something inferior. America has a degree of arrogance it has no right to have. ანუ სამწუხაროდ უნდა აღვნიშნო რომ ანუ ამერიკელებს აქვთ ესეთი დამოკიდებულება რომ ზემოდან უყურებენ ეგრეთ წოდებული მესამე ანუ სამყაროს ქვეყნებს ნამდვილად ანუ დაუმსახურებია თუ არა ამერიკა პირველი და I like Georgia more because I find that people in Georgia more real and closer to my heart. ანუ მე ქართველები უფრო მომწონს ამ კუთხით რადგან საქართველოში ანუ ქართველები უფრო ჩემთვის უფრო ახლოს არიან ჩემ გულთან და ჩემს დიდი მადლობა და იმიტომაც ხარ ჯონი სიმონიშვილი ხო? I think Stay Grzinskym passport is. I have an old Georgian passport, but your president doesn't want to give me a new one. ეხლა რომ გვეუბნებიან შემოდის ახალი შტამი, ბოლო კითხვა და უკვე გავითიშებით, რამე კავშირი აქვს ამ ლაბორატორიებთან? So the talks that there are different versions of corona and they are expecting a new one to come. Is it somehow connected with Lugar? They're studying coronaviruses in Lugar. They're studying viruses from bats in Lugar. And this study was done in collaboration with New Eco Health Alliance. ანუ ლუგარში იკვლევენ კორონავირუსებს და მის ანუ შტამებს და ცდებს ატარებენ ღამურებზე და ამ კვლევებს ატარებენ Eco Health Alliance ანუ აი ამ კვლევით ცენტრთან თანამშრომლობით. And Eco Health Alliance was the middleman between America and China. და ეს Eco Health Alliance იყო შუამავალი ამერიკასა და ჩინეთს შორის. And they're studying about diseases in the wild, in nature. და ანუ ისინი სწავლობენ ანუ ამ ვირუსებს და დაავადებებს სოფლის მასშტაბით. ჩვენ დრო ამოიწურა, ჩვენ ალბათ შევხვდებით კიდე ერთმანეთს, იმიტომ რომ ნახოთ როგორ გამწავდება ვითარება და სიტუაცია და დამთავრდება ომი და შეგვიწევს ვირუსების შემდეგ ვირუსების სადღაც გაქრება და ისევ ომი იქნება ძალიან საინტერესო ცუდი სიტყვა საშინელ მდგომარეობის სიტუაციაში ვცხოვრობ. Thank you very much. You're very welcome. დიდი მადლობა ბატონო ჯეფრი.
მომავალ შეხვედრამდე ძალიან საინტერესო იყო თქვენი საუბარი და მოგიწევთ აუცილებლად ცოტა დიდი მადლობა მინდა გითხრა ასე მშვენივრად წინვალე და სხვა დროსაც შეგაწუხებთ მშვენიერი პროფესიონალი ხართ არ ვიცი რამდენი დავაკმაყოფილე თქვენი ეს აუცილებელი ცნობის მოყარეობა უნდა ვიცოდეთ სიმართლე და ჩვენ კიდე გვეცოდინება სიმართლე და არავის არ უნდა მივცეთ იმის უფლება რომ ზემოდან გვიყუროს ვინც არ უნდა იყოს ჩვენ ქართველები ვარ და ეს საქართველოა და რაშუაში ქართველები საქართველოა და ყველა ვინც საქართველოში ცხოვრობს ესე იგი ჩვენ არავის არ შევახედებთ ჩვენზე ზემოდან დიდი მადლობა ოთხშაბათამდე გემშვიდობებით